გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. რაღა დაგიმალოთ და ყოველ ჯერზე მინდა ვიფიქრო, რომ ჩვენ, ქართველები, უფრო წინ წასული, ანუ პროგრესული ერი ვართ, ვიდრე სხვა. არასწორია ასე ფიქრი, არა პოლიტკორექტულია, ვიცი ეს, მაგრამ სუსტი ადამიანი და სადღაც გულისა და სულის სიღრმეში ასე მეფიქრება. თუმცა ჩემს თავს ვებრძვი და ხმამაღლა ვამბობ, რომ ყველა ეროვნებაში არის კარგი, არის ცუდი და არის არა უშავს რა. და საერთოდ მთელი ერი არ შეიძლება იყოს ან კარგი, ან ცუდი. ყველაფერი იმაზეა დამოკიდებული, თუ რა წრეში გაიზარდა ადამიანი. ვინ ყავდა მენტორი, პედაგოგი, ვინ ასწავლა რა არის თეთრი და რა არის შავი. ამ შემთხვევაში ეთნიკურობას ალბათ არ აქვს მნიშვნელობა, ასე მგონია მე. ეთნიკური ნორვეგიელი ბალღი ბალღობიდან რომ იზრდებოდეს მაგალითად კახელი გლეხის ოჯახში, ის ნორვეგიელად გაიზრდება თუ კახელად? მე ვიზუალი არ მაქვს მხედველობაში. რასაკვირველია, კახელად გაიზრდება. ეყვარება ვაზი, ეყვარება ხაშლამა, ეყვარება სტუმარი და კახური მრავალჟამიერი. ახლა მე იმ ხელა ბანალობას ვამბობ, რომ ალბათ სირცხვილიცაა, 21 საუკუნის 30-იან წლებში ამაზე ლაპარაკი, თანაც საჯაროდ, თანაც ეკრანიდან, თანაც როდესაც იცი, რომ შენი აუდიტორია არის ყველაზე ჭკვიანი, გონიერი და მართალი აუდიტორია. მთელ მსოფლიოს არ ვიტყვი, რადგან არ ვიცნობ მთელ მსოფლიოს, მაგრამ საქართველოს მასშტაბით ასეა. რატომ წამოვიწყე ეს თემა? იმიტომ, რომ ყოველ ჯერზე მეთქი მინდა მჯეროდეს, რომ ჩვენი ქართველი სექტანტები, სხვა სექტანტებთან შედარებით, უფრო ნაკლებად ფანატიკოსები არიან და შესაძლებელია მათი გამოფხიზლება, განკურნვა. მე ახლა იმათ ვგულისხმობ, ვინც ჯერ კიდევ უპასუხოდ ყვარობს სააკაშვილსა და მის ნატანჯ სხეულს. დიახ, ბავშვური ოპტიმიზმით ვიმედოვნებ, რომ ერთშვენიერ დღეს გაახელენ თვალს, გამოფხიზლდებიან და იტყვიან, ეს რა დაგვემართა, ეს ვის ვწირავდით სიცოცხლეს, ეს ვისი გჯეროდა. დიახ, მინდა ამის დაჯერება, თუმცა ჯერჯერობით არაფერი ამდაგვარი არ ხდება. ამას წინათ საზოგადოებრივი ტრანსპორტით ვიმგზავრე დინამო სტადიონიდან დიდ დიღომში მივდიოდი სევდიან ფიქრთ გასართველად. გზად ნაცნობი ვნახე, რომელსაც გამოველაპარაკე. სად მიდიხარ მეთქი და ძალიან ნიშნის მოგებით მიპასუხა ვივამეთში. შევწუხდი, რამე ხო არ გტკივა მეთქი და დიახ სააკაშვილის გაუსაზლისი ტყვეობა მტკივაო, მიპასუხა. შემეცოდა. დიდი ხანია ვიცნობ იმ ნაცნობს, როგორც ხვდებით, მშვენიერი სქესის წარმომადგენელია და ადრე, მრავალი წლის წინ, საკმაოდ მიმზიდველი და მომხიბლველი და არ შემეშინდება ამ სიტყვის თქმა, სექსუალური იყო. მგონი, სექსუალობაში არაფერი ცუდი, თუ კი რამე არ შეიცვალა ამ ბოლო დროს, არ არის. მაგრამ ამჯერად ჩემ წინ იდგა სრულიად სხვა, ასე ვთქვათ, ორგანიზმი. სახეზე მკვდარი გამომეტყველება ჰქონდა, თმა დაუარცხნელი. არავითარი მაკიაჟი, არავითარი სინათლე ჩვენს თვალებში, არავითარი ღიმილი და ირონია. არა, ჩემ წინ იდგა ხვარძლიანი, ბოღმიანი და 10 წლის მანძილზე დაუკმაყოფილებელი პოლიტიკური სურვილებისგან გაბოროტებული ადამიანი. თანაც, როგორც მივხვდი, კი არ გვინახავს ერთმანეთი დიდი ხანი, მაგრამ მეტყობა, ყური მოეკრა, რომ მე სააკაშვილის მიმართ ერთგვარი ანტიპათია მაქვს და ამ ანტიპათიას ხშირად გამოხატავ ამა თუ იმ ფორმით. ავტობუსში ჭედვა და ზედახორა იყო და ამიტომაც ახლო-ახლო ვიდექით, ვერ დავცილდით ერთმანეთს, თორემ მისი ნება რო ყოფილიყო, როგორც ეშმაკი ერედება საკმეველს, ისე გამექცეოდა. მერე საღამოს კადრები ვნახე ვივამედის მიმდებარე ტერიტორიაზე მისნაერების გვერდით, რომ იდგა და ღრიალებდა და რატომღაც სერიალი გამახსენდა მოსიარულე გვამები. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.